რაიმე ამჯერა რომ დღეს ქორწილი მაქვს. მე კიდე ის ამჯერა რომ შენი მზით თავის ლეიბები ჩვილმა შემიჭამა. რაიმე რა დროს ლეიბებია დედა, მოვა მაყრიონი სადაც არის. აი მე გოგო ნუ ნერვიულობ რა, მოგშორდება იცოდა ეგ კუდრა. გაგიფუჭდება მაკიაჟი. ე ბიჭო, მოვიდნენ. სიძეს გაუმარჯოს, სიძეს. აქა მშვიდობა, თქვენი გოგო უნდა წავიყვანო რა. 400 ლარი, ვარდივით გოგოსაგატან, კაცო. დაალაიქე ვიდეო თუ გიყვარს დედა, გამოიწერე არხი თუ გიყვარს მამა, გააზიარე თუ გიყვარს ღმერთი, თუ სამივე გიყვარს, შეასრულე სამივე. ახ გიორგევიჩ რა, ა ბატონო. აბა დროზე გავიდეთ რა, გავიდეთ უკვე. ომარ, მანქანები მოაყომარე რა. всё, აი გამოვდივართ კი. ვაიმე ნაზიკო კალიცო ხშება მე მგონი. ნუ გეშინია მე მაგ პორტფელში. ხო. ვაიმე თაიგულს ხომ მოიტანს თეონა არ დამღუპოს. თეონა გზაშია უკვე და თაიგულიც მოაქვს, დამშვიდდი. მოდის ხო? ვაიმე გასატეხითებს შახი და უნდა წავიღოთო დამახვედრებენ ოჯახში რომ მივალ. რა მოუსვენარი ხარ, ინგა გოგო შენ ამაღამ გაუჩერდები საწოლში ქმარსა. შეხედე ბიჭო რა ეს ამბობ, ეს სულელი ქალი ეს. არაფერი მამა, არაფერი. ვაიმე გავედით რა, გველოდება უკვე მანქანები. აბა სიმღერით გავაცილოთ პატარძალი რა, ბედნიერი რო იყოს. სიადეიდა. ვესეა, ვესეა, ქალე ლამაზე. აა.